მიუხედავად იმისა, რომ ნიკუშა სულ ახლახანს გახდა 5 წლის, ის შესანიშნავად ხატავს. Და ამაში თქვენ თავად დარწმუნდებით, როგორც კი ჩვენ სიუჟეტს ნახავთ. გამარჯობა. მე ვარ ნიკა ჭელიძე, 5 წლის. მე ვარ მარიამ ჭელიძე, 7 წლის. ჩვენ დღეს მოვიტანეთ ჩვენი ნამუშევრები. ჩვენ ახლა ვაკეთებთ თევზებს. მარიო, ნახე ჩემი როგორია. ჩემი ნახე როგორი გამოვიდა. მე ეს ნახატი დავხატე 2 წლის წინ და დავალქვი პელე. ეს ვინ არის? ფისო. და შემდეგ იხატე. კიდე გვაქვს ნახატები? კი, ახლა ვგაჩვენებ. მოდი, ახლა მე გაჩვენებ ჩემს ნახატებს. აი ასეთი ნიჭიერი ბავშვები გაგვაცნო მუსიკალურმა ცისარტყელამ.